დედის მიმართ წყენა გაქვს დღეს? არა, წყენა არა მაქვს. აი საერთოდ არანაირი არც ბრაზი? არც ბრაზი, არანაირი ემოცია არ მაქვს. აი არანაირი. რატომ ეს დაბლოკილია შენში? ალბათ. ეს ფსიქოლოგიურად აი საერთოდ არ ვფიქრობ. აი საერთოდ არ ვფიქრობ. და ფიქრი. აი ახლაც ისე მესაუბრები მგონია, რომ სინამდვილეში გტკივა. იცი რა, იმდენად დაბლოკილი მაქვს, რომ აი მე ხო იმიტომ ვეძებდი. ეს კარგია, რომ დაბლოკილია. კი. და შემდეგ რო ამოხეთქოს. ხო და შეიძლება არ ამოხეთქოს რა. არა, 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 არა. არა, იქნებ არ ხეთქავს. თუ ამოხეთქავს, მერე წავალ ფსიქოთერაპევტთან. მიუხედავად ჯერჯერობით არ იმისა, რომ ჩემზე ხეთქავს. მეტი გამოცდილება გაქვს. ხო. ზოგადად ცხოვრების, ვიტყვი, რომ ამოხეთქავს აუცილებლად. ხო, სადღაც, მაგრამ ეხლა სადაც ამდენი წელი არ ამოხეთქა, იქნებ აღარც ამოხეთქოს. რამდენი წელი რაც გაიგე მის შესახებ? მის შესახებ ორი, მაგრამ აყვანილი რო ვარ რვა. აყვანილობაზე არა, აი რომ იცი რომ არსებობს. და რა იცი რომ აი ვინ გითხრა რომ ამოხეთქავს? ხო, მე ვეუბნებიან რომ თამუნა, არა, მე შენ ერთხელ ისე ამოხეთქავ, რომ იქნება ძალიან ცუდი. მე შენ არ ამოხეთქავ. ხო, ნუ შენში ამოხეთქავს. კი. ახლაც ძალიან ისე, ანუ მე ვგრძნობ შენს ტანს რომ ვაკვირდები ახლა, არ მთლად არ გსიამოვნებს. არა, სკამზე ვერ ვზივარ კარგად და ვერ გავიგე ეს ფეხები სად წავიღო. ყველა სტუმარი მაგას ამბობს ხოლმე. გამოცვალეთ ეს სკამი.